Varsa şeysa takvamışsı tüme upe Yatsı de saat vurmasa şeysa uzan obda vadede Elas gilo saat trevandel dres Trevandel viras Ezoneba juris takvamışsı mis vira Esaris Did Marquis Shua Quira Didi Marqua Shesgeba Eksi Piri Saganda Vnebi Shvideuli Saganda Da Esaris Nachevari Esaris Kidev Ertkhel Pikrop Chven რომ ყოველი ადამიანი არის ჯვრის მტვირთველი, ჯვრის მატარებელი. ძალიან ხშირი შემთხვევა, როცა ადამიანი ფიქრობს, რომ მას გააჩნია მძიმე ჯვარი, ჯვარს აძლევს უფალი. Da ufali aznevs iset jvarsa Romli stareba shezrevs adamiani Zogiert adamian sezreva jvari Tavisi piradi problemebisa Zogiert adamian sezreva jvari ერის ტვირთვისა, ერის სიმძიმისა. მაგრამ ღმერთი აი დაიწერა საგალობელი დავიღალე, დავიღალე, მოდი ჩემთან უფალო. ადამიანი, რომელსაც გააჩნია მძიმე ჯვარი, არის შემთხვევა, როცა ეცემა, ვეღარ მიდის. თითქოს ყველაფერი უკვე დამთავრებულია. ფიქრობს, რომ ამით დამთავრდება მისი ცხოვრება, მაგრამ ადამიანმა უნდა მოიკრიფოს ძალა და სთხოვოს უფალს და უფალი თვითონ მიდის და ეხმარება ადამიანს ჯვრის ტარებაში. ადამიანის ცხოვრება შესდგება ჯვარისაგან. ადამიანმა უნდა შექმნას თავისი ცხოვრებით ჯვარი. ეს არის ვერტიკალური სწრაფვა ღვთისაკენ და ჰორიზონტალური სწრაფვა ადამიანისაკენ. აი ეს ორი ხაზი, ორი სწრაფვა შეადგენს ჯვარსა. Da bedniyeriye is adamiyani Romelit şekmi stavisi çorebit çvarsa Mertva mohçet zala da madri Madri sunisa cmindisa Romelit aris Uzlur tam kurnali da nakrulu vanta ahmav sebebi. Bravali magali tiyaris çöz sore başı dreva del dves aseve carsuşi rogar rogarim zime çvari
ჰქონდა ზოგიერთ ადამიანს, მაგრამ ღვთის სხავებით მან ბოლომდე მიიტანა ეს ჯვარი. და ჩვენ შევთხოვთ უფალს, რომ ბოლომდე მივიტანოთ ჯვარი, და ეს ჯვარი უნდა წარმოადგინოთ ღვთის წინაშე. დღეს არის 50 წელი შეუსრულდა მამა ანდრიას, რომელიც აფხაზეთში იური ანუასთან ერთად იყო დახვრეტილი. იმისი ლოცვა კურთხება შეგვეწიოს ჩვენ და თქვენ შეგეწიოთ მისი ლოცვა კურთხება.